ეს არის დილის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად დილამშვიდობისა მოგესალმებით რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განმარგზოთ მუშაობას ჩვენ სტუმრის პირველ ბლოკს მასპინძლობ და სანამ თემას დავაანონსებ და ვისაუბრებ თუ დავასახელებას ეს სტუმარს და ჩვენ დავიწყოთ მასთან ერთად დიალოგს მინდა შეტყობინება კომპანია თბილისი ენერგიის გაგაცნოთ რადიო მსმენელებო და შეგახსენოთ რომ თუ იგზენით გაზისონი დარეკეთ 114-ზე თქვენი პასუხისგებლიანობით უამრავი ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენთ კომპანია თბილისი ენერგი მოკლედ ამ სეზონური თემატური შეხსენების შემდეგ გეტყვით რომ რადიო მედი სტუდიაში ჩვენ მასპინძლობთ ეროვნული სასახლის პროექტებისა და პროგრამების სამსახურის ხელმძღვანელს ლევან დვალს დილამშვიდობისას გეტყვით და მასთან ერთად ვისაუბრებთ ახალგაზრდა აუდიტორიის ჯილდოზე მოკლედ საქართველოში ევროპის კინოაკადემიის ახალგაზრდა აუდიტორიის ჯილდოს ჩატარება გველოდება წინა ასეთი სახელწოდების ღონისძიება და ამ ღონისძიების ფორმატზე შინაარზე ჩვენ მივიღებთ მისგან ინფორმაციას პირველ რიგში ლევან გითხარი ჩვენ ადრე გვისაუბრია მაგალითად ამ თემაზე და ყურადღება გაგვიმახულებია იმაზე რომ პანდემიამ ბევრ რამეში ხელი შეგიშალოს მაგრამ პანდემიის მიუხედავად კინო მიმართულებით ახალგაზრდებისთვის ონლაინ რეჟიმშიც კი ჩაგიტარებიათ რამდენად მახსოვს რაღაც ღონისძიებები ან შეუშლი ამას ხელი ახლა ამ ხრივ რა ვითარება რამდენად გახსნილი ხარ და რამდენად სულ მასშტაბიანი იქნება ეს პროექტი მოგესალმებით მივესალმები მსმენელს რა თქმა უნდა კი პანდემიამ ბევრი ცვლილება შეიტანა ჩვენ ყველა ადამიანის ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში, თუმცა ამის მიუხედავად, იცით თქვენ ძალიან კარგად, რომ ეროვნულმა სასახლემ საკმაოდ სწრაფად მოახდინა ადაპტირება. როგორც სასწავლო მიმართულებით, ასევე პროექტების კუთხით და სადაც შესაძლებელი ჰქონდა ბუნებრივია რომ რეგულაციების დაცვით ყველგან ვცდილობდით რომ ფიზიკური ფორმით ჩაგვეტარებინა პროექტები. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტს 2020 წელს შეუერთდით. შეუერთდით და დაიწყო პანდემია. იმდაბრო ბერლინის ფესტივალზე მოხდა მოკლედ ჩვენი ჩართვა ქსელში და ორ კვირაში ჩაიკეტა ბერლინი და მეორე უკვე თბილისი თუმცა ამის და მიუხედავად წელს საკმაოდ კარგი მდგომარეობა გვაქვს იმიტომ რომ ეს მოკლედ ამ პროექტზე რო მოგიყვეთ ახალგაზრდა ავტორის ჯილდო გახლავთ ევროპული კინოს დაჯილდოების ოფიციალური კატეგორია ევროპული კინოს დაჯილდოება იცით რამდენად მნიშვნელოვანი ღონისძიება და ეს ახალგაზრდული ნაწილი 2012 წლიდან ტარდება მოკლედ როდესაც გადაწყდა რომ ახალგაზრდებისთვისაც მიეცათ შესაძლებლობა რომ მათთვის შექმნილი სპეციალურად მათთვის შექმნილი ახალი ევროპული ფილმები ენახათ და რაც თავარია აერჩიათ გამარჯვებული ფილმი. ყოველ წელს 3 სრულმეტრაჟიანი ფილმი ირჩევა ხოლმე და ამ შერჩევაში ახალგაზრდებიც არიან მათ შორის ჩართულები, იმიტომ რომ პროექტი გაკუთვნილია 12-დან 14 წლის ჩათვლით მოზარდებისთვის. და პრინციპში აი ეს ფორმატი ასეთია რომ დაახლოებით 50-ზე მეტ ქვეყანაში ერთი დღის განმავლობაში ათასობით ადამიანი უყურებს ამ სამ ფილმს დილიდან საღამომდე განიხილავს იმიტომ რომ იცით თქვენ ასევე ძალიან კარგად რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ძალიან კინოსაგანმანათლებლო მიზნებისთვის გამოყენება. შესაბამისად, კინოჩვენებების შემდგომ დისკუსიებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმისთვის, რომ ის თემები, რაც ეკრანზე არის ნაჩვენები, უფრო მეტად გავშალოთ და ახალგაზრდებმა საკუთარი აზრი გამოთქვან და პრინციპში მნიშვნელოვანი ამბავია, ხო, როცა 40, 70, 100 ადამიანია შენი ასაკის დარბაზში და ერთ კონკრეტულ საკითხზე მსჯელობთ. საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ამას ნებისმიერ ადამიანზე და განსაკუთრებით მოზართაობას, დადებით გავლენას გულისხმობს. რა თქმა უნდა, მით უმეტეს ფილმი თუ ისეთ თემებს ეხება, რაც ამ ასაკისთვის აქტუალურია, ხო, საერთოდ და რომც არ ეხებოდეს, მათთვის შედარებით უცხო თემაც რო იყოს, ამაზე მსჯელობაც, დიალოგიც, ზოგადად საერთო ურთიერთობის თუ საკუთარი აზრის ჩამოყალიბების და გაზიარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხო? კი, იმიტომ რომ მინიმალურს ვამბობ ახლა და არა როგორც კინოს გარჩევაზე თავისი რეჟისორიდან დაწყებული სამსახიობო უნარებით და ასე შემდეგ. თავისთავად, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში რაღაცა პლატფორმასავით შეიქმნა. რომელიც შესაძლებლობას აძლევს მოზარდებს რომ იმ კონკრეტულ საკითხებზე რომლებზეც შესაძლებელია ხშირად არ ვსაუბრობდეთ ან აზრს არ ვეკითხებოდეთ ზრდასრული ადამიანები მათთვის არის სივრცე სადაც ძალიან ესე ჩვეულებრივად და ნორმალურად აღიქმება და ესეც უნდა იყოს რომ საკუთარი აზრი გამოთქვან თუნდაც იკამათონ სწორად იკამათონ ოღონდ
და რაღაც საერთო აზრზე ესე ვთქვა შეჯერდნენ, იმიტომ რომ სხვანაირად დემოკრატიული საზოგადოების მშენებლობა შეუძლებელია ზაზა და მით უმეტეს თუ ეს ახალგაზრდებში ანუ პატარაობიდანვე არ დავიწყეთ და არ ვასწავლეთ საკუთარი აზრის გამოთქმა, მისი დაცვა, სხვისი აზრის პატივისცემა, ის რომ არსებობს მნიშვნელოვანი საკითხები საზოგადოებაში, რაზეც მათ ხმა უნდა ამოიღონ აუცილებლად. სხვანაირად საზოგადოებას ვერ ავაშენებთ. პლუს ამას გარდა ამისა, გარდა საზოგადოებრივი მომენტისა, ასევე ბავშვებში გემოვნების დამყარება ხდება, თუნდაც კინოსთან მიმართებაში, ხო? ისინი დაიწყებენ უკვე სხვანაირად გაანალიზებას, სხვა თვალით ყურებას, ფილმს შეხედავენ სხვა თვალით, ნიუანსებს უფრო მეტად დააკვირდებიან, სიღრმისეულ ანალიზს უფრო ადვილად მოახერხებენ და რაღაც უკვე პრიმიტიული გემოვნების ფილმები მათი ინტერესისაგან უკვე ნაკლები იქნება, რაც ზოგადად საზოგადოების გემოვნების ზრდასაც შეუწყობს ხელს. თავისთავად, იმიტომ რომ ეს ჩვენი მოგონილი ნამდვილად არ არის, ეს ფორმატი ევროპაში დიდი ხანია არსებობს და ის რო კინოფესტივალი თაობაც ამ ფორმატის არის. რასაც სასახლე ვატარებთ, ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, კვლევა არსებობს ამაზე და დოკუმენტი, რომელიც პირდაპირ ამტკიცებს, რომ ყველაზე მინიმუმ კრიტიკული, ანალიტიკური და შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს ეს ადამიანებს. ამიტომ ამ ნაწილშიც მნიშვნელოვანია. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს ბავშვები აღარ იქნებიან ამ ყველაფრის მერე მინიმუმ იმ იაფასიანი სერიალების მუშტად წარმოდგენილი. სხვა მოთხოვნილებების ისანი უნდა იყოს. ხო, ბუნებრივად, იმიტომ რომ სხვა თვალით უყურებენ ხოლმე პრინციპში მე. ამას ვაკვირდებით ფესტივალზე ზუსტად, იმიტომ რომ ჩვენთანაც აი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის, ვცდილობ ხოლმე რომ დავესწრო და ძალიან მაინტერესებს ყოველთვის კონკრეტულ საკითხებზე მონაწილეები როგორ რეაგირებენ. და ხანდახან ისეთი რაღაცები მომისმენია, რაც მაგალითად რეცენზიებში არ მინახავს პროფესიონალებს. ისეთი რაღაცები დაუჭერიათ ხოლმე და ისე განავრცეს რამდენჯერმე თება, რომ მე თვითონაც სერიოზულად ვიყავი გაკვირვებული, მინდა გითხრათ. ლევან, ფორმატზე რო შეგვახსენოთ და გითხრა როგორია და შემდეგ უკვე ჩვენ პროდუქციაზე გავამახვილოთ ყურადღება და ახალგაზრდების ჩართულობას. რაც შეეხება ფორმატს, გასაგებია რომ პანდემიის დროს რაღაცები და მაინც შეიცვალა, იმიტომ რომ იმისთვის რომ პროექტი ჩატარებულიყო ნაწილობრივ ონლაინეს ჰიბრიდულ რეჟიმზე გადავიდა პროექტი, უბრალოდ ჩვენ ადგილობრივი ორგანიზატორები, ანუ ის ორგანიზაციები, რომლებიც ევროპული კინო, ევროპის კინოაკადემიის ქსელში ვართ და პროექტს ვატარებთ, ჩვენ თვითონვე წვეტდით, მოკლედ გვინდა ონლაინ გაკეთება ჰიბრიდული თუ ფიზიკური ფორმატის ჩვენება. წელს ფიზიკურად იქნება ჩატარებული, 13 ნოემბერს ტარდება კინოთეატრ ამირანში თბილისში. და იქნება წარმოდგენილი სამი სრულმეტრაჟიანი ფილმი. ესენი იქნება გერმანიიდან, საფრანგეთიდან და შვედეთიდან. რაც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, წლევანდელი. ასევე იცით, რომ სასახლეს აქვს დიდი ქსელი პარტნიორების, ადგილობრივი ორგანიზაციების, რომლებიც სასახლის ტიპის ორგანიზაციები არიან, უბრალოდ არიან მასწავლებლობის სასახლეები, სახლები, კულტურის ცენტრები. ის ვინც ჩვენ სფეროში ვართ და ერთ საქმეს ვემსახურებით. წელს ძალიან გვიხარია, რომ აჭარის, ზუგდიდის და ქუთაისის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეები ჩაერთნენ პროექტში, რაც ნიშნავს იმას, რომ გარდა თბილისისა ამ სამი ქალაქის მაცხოვრებელ მოზარდებსაც ექნება შესაძლებლობა, რომ პროექტში ჩაერთონ. და 13 ნოემბერს ერთი სრული დღის განმავლობაში იქნება ნაჩვენები სამი სრულმეტრაჟიანი ფილმი, საკმაოდ დატვირთული, მაგრამ საინტერესო დღე გამოდის. იქნება დისკუსიები შესაბამისად და უკვე საღამოს ისინი ბავშვები არჩევენ იმ ფილმს, რომელიც ყველაზე მეტად მოეწონათ. მოგესალმებით, მაყურებლები არიან ჟიურის წევრები არიან. რეალობაში ესენი არიან ჟიურის წევრები, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები მსოფლიოს მასშტაბით ირჩევენ ახალგაზრდა აუდიტორიის ჯილდოს მფლობელ ფილმს. ანუ საღამოს 13 ნოემბერს საღამოს იგზავნება ხმები ყველა ქვეყნიდან ბერლინში. ბერლინი აჯამებს ამ ხმებს და თბილისის დროით 10 საათზე იწყება დაჯილდოების ცერემონია, სადაც გამარჯვებულ რეჟისორს გადასცემენ ახალგაზრდა აუდიტორიის ჯილდოს. ეს სამი ფილმი, რომელიც არის წარმოდგენილი, რითი განსხვავდება ერთმანეთისგან? მოკლემეტრაჟიანია, სრული დოკუმენტური. სრულმეტრაჟიანი, სამი სრულმეტრაჟიანია, ერთი ორი სრულმეტრაჟიანი მხატვრული, ერთი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური. განსხვავდება, რა თქმა უნდა, თემატიკით. იმიტომ რომ სამივე ფილმში ერთ და იგივე თემა არ მეორდება. მაგალითად, ეს არის დაწყებული ეკოლოგიური პრობლემებიდან, დამთავრებული თუნდაც აი ამასახში თვითგამორკვევი, საკუთარი თავის დამკვიდრების
საკითხებთან, იმიტომ რომ სამივე ფილმი როცა ვნახეთ ბუნებრივად, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ამზადებდით სუბტიტრებს ქართულ ენაზე, იმიტომ რომ ეს იქნება ორიგინალ ენაზე და ჩვენები უბრალოდ ქართული სუბტიტრები. თავისთავად, ხო, ნუ იმიტომ რომ როცა მსგავს პროექტს აკეთებ, ბუნებრივად ქართულად უნდა იყოს, ან გახმოვანებული, ან სუბტიტრები და სუბტიტრები ყველაზე ოპტიმალური გამოსავალია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეფექტი კარგავს, აუდიო მხარე შენარჩუნებული, აუდიო მხარე შენარჩუნებული გაქვს. ძალიან დიდი ეს თქო დიაპაზონია მოკლედ საკითხების, რომლებზეც შეიძლება საუბარი და ამდენად გონია რომ დისკუსიებიც საკმაოდ საინტერესო გამოვა. განსაკუთრებით აი ეკოლოგიაზე, რასაც ვამბობდი, მე თან ისეთი კადრები ვნახე, რომ მე ცოტა გაკვირვებული ვიყავი ჩვენ თუ რას ვმართებთ იმ პლანეტას, რომელზეც ვცხოვრობთ, სიმართლე გითხრათ. მე თვითონაც არ მეგონა და არის იქ რამდენიმე ფილმი, რომელიც დასრულებმაც რომ ვნახოთ, ცუდი არ იქნება პრინციპში. არათუ მოზარდებმა. ანუ შეუძლიათ მოზარდებს მიყვნენ მშობლები? მიყვნენ არ შეუძლიათ. არ შეუძლიათ სამწუხაროდ, იმიტომ რომ აქ არის ფორმატის საკითხი და პლუს აქ არის, რა თქმა უნდა, საავტორო უფლებების საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ეს ფილმები გავავრცელოთ. დასაგებია. და იქ ფილმების ჩვენებისას გეყოლება წარმოდგენილი მოდერატორები, რომლებიც ხელმძღვანელებენ ალბათ ამ დისკუსიას. თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენი კინოპროგრამერები და ფესტივალთაობას სამხატვრო ხელმძღვანელი იქნება, რომლებიც გაუწევენ მოდერირებას თბილისში დისკუსიებს. აქ საკითხი არის იმაში, რომ ძალიან ხშირად მინახავს კინოჩვენებები უბრალოდ მხოლოდ კინოჩვენება სწორად მოდერირებული დისკუსიის და სწორად დასმული აქცენტების გარეშე როგორ წესი არ მუშაობს. ანუ ფილმი ჩავხდეთ და მოდი მე ვიმშელოთ, ეს სწორი ფორმატი არ არის. თუმცა რეგიონებისთვის შექმნილია საგანმანათლებლო მასალები, იმიტომ რომ ბერლინი გვაწვდის ხოლმე საგანმანათლებლო მასალებს, გარკვეულ ესე ვთქვათ ჩანაწერებს, რომლებიც მოდერატორებს ეხმარებათ და რამდენადაც ჩვენ არ შეგვიძლია რომ 4-ვე ქალაქში ერთდროულად ვიყოთ. ის ადამიანები ადგილზე, რომლებიც იქნებიან მოდერატორები, იმას წინასწარ მივცემთ ქართულ ენაზე საგანმანათლებლო მასალებს და პლუს ონლაინ გადავამზადებთ, რომ აი დისკუსიების მოდერირების ნაწილი იყოს გამართული, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია რეალობაში პროექტში. ასაგებია 13 ნოემბრის ამ სამფილმიანი ჩვენებისთვის დასრულების სურვილები მოზარდები, როგორ უნდა მოიქცნენ? მოზარდები უნდა დარეგისტრირდნენ 7 ნოემბრის ჩათვლით. სარეგისტრაციო ფორმა ხელმისაწვდომია ეროვნული სასახლის და კინოფესტივალ თაობას სოციალურ ქსელებში. რაც უნდა აღნიშნო და ამას სულ ვაფიქსირებ ხოლმე, სასახლე რა პროექტსაც აკეთებს, არის არაკომერციული. ეს მნიშვნელოვანი ასპექტია. ამიტომ ჩვენ უბრალოდ ეს მარტივი სარეგისტრაციო ფორმის საფუძველზე ვარჩევთ ახალგაზრდებს, რომლებსაც მერე ყოველგვარი რაღაცა თანხის ან რაღაც მსგავსი მსგარეში წვდომა აქვთ შერჩევის შემდგომ ბუნებრივად ამ პროექტებს. გასაგებია. და ჩვენ დიალოგის ბოლოსკენ ცოტა დიდი წრერო დავარტყათ. ახლა ჩვენ საუბრობთ იმ სამ ფილმზე, რომელიც შერჩეულია ევროპის კინოაკადემიის ახალგაზრდა აუდიტორიის ჯილდოს, ასე ვთქვათ, ნომინანტებად, ხო? და სამივე არის უცხოური პროდუქტი და ახლა საუბრობთ უბრალოდ ქართულ ახალგაზრდებს, აქ შეხვალება იყვნენ ერთდროულად მაყურებელნი და იყვნენ ჟიურის წევრები, ხო, მათი ხმა, ანუ გავლენას ახდენს ვინ იქნება გამარჯვებული. ამ ფილმების თავდაპირველი შეყრა, შემდეგ ფილტრაცია, გასაგებია რომ რაღაც ეტაპებს მოიცავს, ხო? და პროცედურა როგორ? ხო, მოკლედ მიყვარს კითხვა საით, რა პერსპექტივა გვაქვს ჩვენი მხრიდან უახლოეს პერიოდში? თუ სამეულში არა, რაღაც ნაკადებში მეტი რაოდენობით იყოს ფილმი. იცით რა, პერსპექტივა როგორ არ გვაქვს, ცალსახად გვაქვს. უბრალოდ ეს გეკითხებით იქიდან გამომდინარე, რომ მე რამდენი წელი ამ თემაზე მუშაობ და რაღაცა წარმოგიდგენ. კი, უბრალოდ ნახეთ აქ როგორია პრინციპი, მანდ ესეთია, რომ აკადემია აცხადებს კონკურს, ანუ მიღებას ფილმების. მაგალითად, შარშან მე თვითონ ვიყავი მათი ერთ-ერთი ექსპერტი და მე ვარჩევდი ფილმებს, რომლებიც შემოვიდა. უბრალოდ ჩვენთან ნაკლებად არის ისეთი სრულმეტრაჟიანი ფილმები, რომელიც არის ამ ასაკზე მორგებული. გავიგე. შესაბამისად მე მეეჭვება რომ უახლოეს პერიოდში სხვა ტიპის ფილმების ნაკლებობასაც განვიცდით და დაგეგმოთ. ხო, თუმცა ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი კარგი ფილმი ვნახეთ. ერთ-ერთმა ფილმმა გუშინაც საერთაშორისო კინოფესტივალზე პრიზი აიღო ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის და პერსპექტივა მე უფრო მგონია რომ ევროპული კინოს დაჯილდოებაზე უფრო გვაქვს ამ ეტაპზე ვიდრე ამ ასაკობრივ კატეგორიაში, იმიტომ რომ გადახედოთ ფილმები რაც გამოდის ქართული სრულმეტრაჟიანი ფაქტობრივად არ არის მოზარდებისთვის.
აი 12-14 წელი განსაკუთრებით არ არის. კი რა, ერთთან ისეთი ანუ წარმოება ხო ისედაც შეზღუდულია ჩვენთან, იმიტომ რომ ვიცით ყველამ რომ რესურსები არ არის, ხო? გასაგებია რომ სახელმწიფო თავისი მხრიდან აფინანსებს იმ ბიუჯეტის ფარგლებში და იმ რესურსების ფარგლებში რაც აქვს, მაგრამ რატომღაც ესე ხდება ხოლმე რომ ჩემი დაკვირვებით, უბრალოდ ამ ასაკობრივ კატეგორიაზე ხარ ზუსტად ზუსტად 12-14 წელი ნაკლებად რომ არ შემხვედრია. განსაკუთრებით სრულმეტრაჟიანი ფილმი. მოკლემეტრაჟიანები კიდე შესაძლებელია. მაშინ ვისარგებლოთ შემთხვევით მიულოცოთ ქართულ რეჟისორს წარმატება და ასევე მე ვნახოთ ამ სამი შერჩეული ფილმიდან ქართველი მაყურებელი ჟიურის მონაწილეობით, რომელს მიულოცავენ უკვე გამარჯვებას და რომელს მიაღწევენ. მაგას სამეჩივე საღამოს გავიგებთ. კი, ახ აუდიტორიის ჯილდოს. მოკლედ რადიო მედი სტუდიაში ჩვენ ლევან დვალთან ვასრულებთ დიალოგს ეროვნული სასახლის პროექტებისა და პროგრამების სამსახურის ხელმძღვანელთან და კიდევ ერთხელ აღნიშნოთ ალბათ ის, რომ თუ ახალგაზრდას ვინმე აქვს სურვილი დაესწროს ამ ფილმებს, მიიღოს მონაწილეობა ხმის მიცემის პროცედურაში, მათ აქვთ რეგისტრაციის ვადა, ჯერ არის დარჩენილი კიდევ 4 დღე, ხო? და 7 ნოემბრის ჩათვლით აქვთ რეგისტრაციის შესაძლებლობა და უბრალოდ კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ არა მხოლოდ თბილისში, არამედ სამქალაქში ადგილობრივი პარტნიორების ხარდაჭერით, მოსალოდნელი სასახლეების ხარდაჭერით ჩატარდა. ეტაპობრივად ეს გვინდა. საბოლოო ჯამში გვინდა რომ თუ ამ სამქალაქში გაამართლა და მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ესეთი ორგანიზაციები არიან სასახლეები ჩართული და მათ შორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ბუნებრივად, იმიტომ რომ ჩვენ თუ თბილისის მერია გუჭერს მხარს ყოველფერში, ანალოგიურად არის ამ შემთხვევაში ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ჩართული, ეტაპობრივად დარწმუნებული ვარ რომ ამ რაოდენობასაც გავზრდეთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ პროექტები იყოს განსაკუთრებით კინოჩვენებები არა ონლაინ, არამედ ფიზიკური ფორმით. მით უმეტეს იცით რომ კინოჩვენებები რეგიონებში ფაქტობრივად სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ კინოთეატრები თითქმის არ გვაქვს საქართველოში. და მით უმეტეს ამას რაღაც კონკრეტულ ასაკობრივ სეგმენტზე. მადლობა თქვენ რომ დაიწყდილა ჩვენთან ერთად. მოკლედ წარმატებულ დღეს გისურვებთ. ჩვენ სტუმართან დიალოგი კი აიჭირდება რადიო მედის Facebook გვერდზე თბილისის დროით. ახლა გახლავთ 9:40 წუთი დროებით.